Միրեկամին Սամսաթսա და ցամեցուց էր, ատո არ გამოცხადი ჩვენი ძულების წესით მოგიყვანთო. შემდეგ მირეკავს ისევ ეგივე ადამიანი და მეუბნება რომ 5 საათზე ჩამოდიო. მანამდე მესიჯს მიგზანის ტელეფონზე რომ Სამსაათსა და 34-ზე მიგზანის მესიჯს რომ უნდა გამოცხადებულიყავი Სამსაათზე პოლიციაში. შემდეგ მირეკავს მეორე მოსამართლე, მითქვამს დროს რომ 5 საათზე ჩამოვძანდით პოლიციაში. 5 უკ და 20 წუთი და ჩემიდან ისე იყო დაცილებული ეს სადაც მიბარებდნენ პოლიციაში შესახვედრად შორი იყო და ვერ ვახერხებდი ჩასვლას. რამოდენიმეჯერ გამიმეორეს რომ იძულებული ვიყავი რომ ან ისინი ჩამიყვანდნენ იძულების წესით ან მე უნდა ჩავსულიყავი ჩემინებით. ქართული ოცნების ხელმძღვანელი ვარ ჩემ სოფელში და ამასთან დაკავშირებით მაშობენ მაგენი მაშინებენ. მეუბნებიან ერთი დაიგივეს რომ მოწმის სახით ხარ დაბარებული. დაბარებული იყო დაკითხვაზე ჩვენი ხუთი თანამებრძოლი, ქართული ოცნების თერჯოლის რაიონული ორგანიზაციის აქტივისტი. ქუთაისში გუში გაჟღერებული უპასუხისგებლო განცხადების გამო ეხლა უნდათ რომ მთელი ქართული ოცნება ლაფში ამოსვან ადამიანებმა. გააჩაღო პოლიციური ტერორი, შეაფერე ხომ ის მოძრაობაც იმერეთშია დაწყებული, იცით ხომ ჩვენ 10 ივნის 6 საათზე ველოდები ჩვენ ფარდამჭერებს დავით აღმაშენებელის ძეგლთან მოედანზე. არავის არ მომისყიდი, არავის არაფერი არ მითხია. ხარ თუ არა პარტიისეული, პარტიისეული ავტოჭი არ ვარ. ვესტრები რაიონის ტერიტორიაზე პარტიის შეგრებას დავდივარ ოფისში, ვესტრები პრესას. არავითარი ზედმეტი არაფერი სხვა არ ყოფილა.